Fent televisioni არის ის მუსიკალური ნაწარმოებები, რომელშიც მითი არის გაცოცხლებული, აჟღერებული, არამედ ის პროცესი, რომელიც მუსიკას ამითოლოგიებს. აი ესეთ შებრუნებული პროცესია. ამდენად ძალაუნებულად მიყვები მაინც მითს. იმიტომ რომ უნდა იცოდე, ამიტომ უფრო მეც თქვენთვის არ არის და არის სტუდენტებისთვის, იყო ასეთი ძალიან საინტერესო შვეიცარიელი მეცნიერი, რომელმა ძალიან ზუსტად განსაზღვრა მითის რაობა. იმ დროს, როდესაც ჯერ კიდევ მითი მაინც მოგონილი ამბები ეგონათ. Да и сам вовсе историолобис уარყოფა თქმულების მიცლობას ვერ წაართმევს. Ის რა შეიძლება არ მომხდარი იყო, ნაფიქრია მაინც. ამიტომ უკვე ეს იყო ეს მე-19 საუკუნის შუა წლებია და 1979 წელს გამოვიდა ეს სტატია და უკვე არის მინიშნება იმაზე, რომ მითი რეალობა. აი სწორედ ამ დროს მოდი შლიმანი, ეს ზუსტად ემთხვევა პერიოდში და იღებს ილიადას და იძახის, რომ მე გასწმუნებთ, რომ მითი არის რეალობა. მიყვება ილიადას შინაარს, ისტორიულ ფაქტებს, როგორც ის თვლის არამითოლოგიურს, არამედ ისტორიულ ფაქტებს და მიდის ტროამდე და გათხრის ტროას და არამარტო ტროას. და იკვლევა, რომ ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად რეალური. რეალური ისტორია, რომელიც გახდა მითოლოგია. ჩემი აზრით, მაინც კაცობრიობა მითისთვის ისჩევს პერსონას და აი ამ პერსონას რეალურ ფუნქციასთან ერთად ანიჭებს რაღაცა სხვა თვისებებს. რასაც ეძახის ზეციურ თვისებებს, ანუ არა ადამიანულს, არამედ უკვე ზემოდან მოყვანილ თვისებებს. ამიტომ ეს ზემოდან ნაკარნახევი ძალა ორი ფაქტორით ვითარდება. ერთი ეს არის მორალურ-ზნეობრივი ფაქტორი, როდესაც შენ ხარ პასუხისმგებელი შენ არჩევანზე. და მეორე არის უკვე კონფლიქტური ფაქტორი, კაზუსური ფაქტორი, როდესაც შენ არჩევანი კი არა გაქვს, ორი სიმართლის დაპირისპირება ხდება. აი ამ ორი ხაზით მიდის მითოლოგია და არამარტო კრეტა-მიკენურ მითოლოგიაში, რომელსაც დაეყრდნო მე ბერძნული, არამედ ჩრდილოურ მითოლოგიაშიც, სკანდინავური მითოლოგიაშიც ეს ორი ფაქტორი აუცილებლად დევს. ზოგან ერთობლივად, ზოგან განსაკუთრებულად. ამდენად მითი იმიტომ არის მთლიანად აბსოლუტური თვისების მქონე, იმიტომ არის უასაკო, რომ ის ყველა დროში აბსოლუტურად არის ფუნქციებადი. და რადგანაც ფუნქციებადია, ესე იგი მისი დანიშნულება ნებისმიერ დროს არის. ამიტომ ახლა თუ ავიღებ თქვა კრეტა-მიკენურ მითებს და მე ჟანანუის ან სტრავინსკის და ცოტა ადრე თქვა ვაგნერს, ჩვენ ხედავთ, რომ ეს მითოლოგია არასვენებს ადამიანს ასეთ ეპოქაში. იმიტომ რომ ზნეობრივი კატეგორიებს იქ ხედავს და რაში გამოიხატება ეს. მე პოლითეიზმი, ანუ მრავალღმერთიანობა, მადლებს შანსს, რომ გავხდე მე, ადამიანი გავხდე ღმერთი. მაგრამ იმისათვის, რომ გავხდე ღმერთი, შენ უნდა ზნეობრივი გამოცდა ჩააბარო. ეს ზნეობრივი გამოცდა მას არ აინტერესებს წვრილი შენი რაღაცა ცოდვებით. მას აინტერესებს მთავარი. შენ ხარ, შენი სიტყვის პატრონი, გააქვს ძალა, შენი თავი შეიცნო ბოლომდე და გაიტანო. აი ეს არის მთავარი ზნეობრივი კატეგორია. ეხლა ბერძნულ მითოლოგიაში
ეს არის ჩეულები, ეუბნებიან ოფერს, რომ არ შეხედო ევრიდიკეს და იქნები მუდმივად ჩვენ ევრიდიკესთან ერთად. ბიბლიაში ეუბნებიან სამსონს, არავის არ უთხრავს, შენი ჯადოსნური ძალა თმებშია, შენ უნდა იცოდე. ვისე, თუ ვინმე სეტყვის ექნება დედა, შვილი, ცოლი, ის შეგაჭრეს თმას და მოკვდება. აქლევს ეუბნებიან 16 წლის არ გახვიდე ბრძოლაში. იმიტომ რომ შენ გაქვს სუსტი წერტილი, რითიც ამოგავლეს უკვდავების წყალში და ეს დასჩა იმ წყლის გარეშე და იქ მოხვდება აუცილებლად ისარ, თანაც მოშხამული. ანუ ეს შენ რამდენად შეგიძლია, რომ იცოდე შენი მომავალი, დადო პირობა, კი მე ამას გავაკეთებ და მე უკვე შენ ამის ძალა აღარ აქვს, იმიტომ რომ შენ ადამიანი ხარ და ვერ ხვდები იმ პანთეონში, რასაც ღმერთების პანთეონი ქვია. ამიტომ სტუდენტები როდესაც გეუბნებიან, რომ როდესაც მეუბნებიან, რომ იცით, იქ იმდენი ცოდვა არის, ვთქვათ, აი ამ ღმერთების, იმასთან შედარებით ადამიანის ცოდვა რა. აი ეს არაინტერესებს პოლითეიზმს, იმას აინტერესებს შენი ძალა შინაგან. შეგწევს თუ არა იმის ძალა, რომ შეასრულო შენი სიტყვა. ეხა არის თუ არა ეს სკანდინავურ მითოლოგიაში, ცხადი არის, რა ვაგნერი ამის მაგალითია. და ნუ ყველაზე უფრო პოპულარული ლოინგრინი ამის მაგალითია, იმიტომ რომ მან არ უნდა დასვას შეკითხვა, საბედისწერო შეკითხვა, უნდა მოახერხოს ისე განაწყოს თავის მიმართ საზოგადოება, რომ აი ეს შეკითხვა არ დაუსვა, ეჭვი არ გაჩნდეს. აი შესწევს ამის უნარი, ნუ აღმოჩნდა რომ არ შესწევს და აი ეს პროცესი მიდის. ამიტომ რასაკვირველია, მეორე ხაზი უკვე ეს არის ორი სიმართლის შეპირისპირება. აი აქაც ძალიან საინტერესო მაგალითები გვაქვს, იგივე ეს ნაწარმოებები ყველა მუსიკაში არის გადატანილი, ვთქვათ ოიდიპოს მეფე თუნდაც სტრავინსკის ოპერა და ეუბნება წინათეს მეტყველი ოიდიპოს, არ დაიწყო ძებნა ვინ მოკლა მეფე. იმიტომ რომ ეს იქნება შენი ბედის წერი. და აი სწორედ ჰეგელი ძალიან საინტერესოდ ამბობს ამას, ამ კოლიზიაზე. ოიდიპოსი ეუბნება, ჰეგელი ამბობს, რომ ოიდიპოსი თვითონ მიდის საქებკე. მან იცის, რომ ესე იგი, და ორი პრობლემის წინაშე დგას. ერთი პრობლემა ეს არის, რომ მან პირობა მისცა ხალხს, რაც დღეს ჩვენ ვაკლია, და ამიტომ აუცილებლად უნდა შეასრულოს, რაც არ უნდა ელოდეს. და მეორე პირობა არის, რომ ეს იქნება მისი დაღუპვა. თუ ის დაიწყებს ამის ძებნას, ეს იქნება მისი სიკვდილი. აი ამ ორ გრძნობას შორის იჩხერდება ოიდიპოსი. და რასაკვირველია მარცხნება. ეხლა აი ძალიან საინტერესო არის ეს მითებთან დაკავშირებით, რომ ჰეგელი ამბობს, რომ ტრაგიკული კოლიზია, ეხლა თქვენ აგიხსნით კოლიზია რაც არის, როგორც წესი დადებითი გმირი მარცხნება. ისე წარიმართება კოლიზია მითებში, რომ მარცხნება დადებითი გმირი. და თუ გადავალებთ მითებს თვალს, მართლაც ასე. აი ეს ოიდიპოსი და ანტიგონე იმიტომ ავიღე, რომ არ თითქოს ორი მითის შეერთება, ანუ ერთი ისტორიის გაგრძელება. და თუ ოიდიპოსმა არ იცის რა ცოდვა ადევს კისერზე, ანტიგონე შეგნებულად მიდის ტრაგედიაზე. აი ეს ორი სიმართლე, რომელიც აქვს კრემონსაც და ოიდიპოს თავის თავში, რა არის ეს ორი სიმართლე? რადგან მე უთხარი, უნდა ვიპოვო დამნაშავე,
მეს უნდა ვიპოვო. ეს არის კერონის მოთხოვნა, წინასწარმეტყველი ეუბნება, აეძებო, საშინელებას გადააწყდე. ოიდიპოსის, ხო? ოიდიპოსის. ხო, აი და ეს მაინც ეძებს. კიდევ ერთხელ ეუბნება, დაფიქრდი, მართლა გაინტერესებს, მე გითხრა, ვინ მოკლა? და ოიდიპოსი მიდის ამ სიმართლეზე და ნუ ვიჩიტო იღებს დედოფლის ანუ თავისი დედის გულსაკიც და იმითი ითხრის თვალებს. რა შეეხება ანტიგონეს, იქ უკვე სრულია სხვა სურათია. ანტიგონესთვის ისტორია გამზადებს ოიდიპოსში. რატო? იმიტომ რომ ანტიგონე მიყვება თვალდათხელ მამას ხეტიალით. დელტოვებს მამას, ახლა შენ უკვე იცი, რომ ამ ადამიანში ჩადებულია ისეთი მაღალი გზნობა ზნეობის, რომ მართალია საშინელი ტრაგედია, ყველა მოაყო ოიდიპოსი თითქოს, მაგრამ ეს მისი მამა არ შეუძლია თვალდახელი და თვალდათხელი მამა მიატოვოს. და მოყვება მამას, მაგრამ ოიდიპოსი კვდება და ის იძულებულია დაბრუნდეს უკან კაიონთან და ხდება აი ეს საშინელი სურათი. ორი ძმა, ეს უკვე მეორე ტრაგედიაა, ეს უკვე აღარ არის სოფოკლე, ეს უკვე და ორი ძმა არა ვინ არის ის, ვინ არის მართალი და ვინ არის ტყუარი, მაგრამ კაიონი იზარდის, ერთი უნდა მოღალატე იყოს, მეორე უნდა იყოს გმირი, ვინც გინდა შეარჩია, ჩემთვის სულ ერთია. ერთი ხდება გმირი, მეორე არ უნდა დაიმარხოს, მაგრამ ორივე მკვდარია, ცხადია, არ უნდა დაიმარხოს და ყალყოვნება დაგილდიო მისი გული და ღვიძი. აი აქ უკვე ანტიგონე აგრძელებს იმ ხალხს, სადაც იჯერ რბილი იყო მაინც, როდესაც მამამის დაყვებოდა. ოღონდ ეს იყო უკვე მისი ზნეობრივი ნაბიჯი და აქ უკვე ის ძალიან მაგარია. ის ამბობს, მე არავის არ მივცემ უფლებას, რომ ჩემი ძმა კოტნოს ყვაყონებდა. მე უნდა დავმახო ჩემი ძმა, ნებისმიერი ძალი, აი არ. უკვე ყველაზე საგულისხმოა, რომ ანუი ყვაწლებს ძალიან ძლიერ ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ ამ ინტერპრეტაციაში ჩვენ გვაქვს ორი საწყისი. ეს არის კრეონი და ანტიგონე. აი სწორედ ეს არის უზარმაზარი დიალოგი ამ ორი ადამიანის. ეხლა მთელი სპექტაკლი ანუისა არის აი ამ დიალოგზე დგას. კამათის კრეონის შეგონებისო გონსბოდი, იმიტომ რომ შენ რადგან იმას მიწა მიაყარე, შენ უნდა მოკვდე, ეხლა მე შენ სიკვდილით უნდა ზაქსაჩო. ამიტომ შენ უნდა აღიარო შენი შეცდომა. კრეონს თავის სიმართლე აქვს, ანტიგონეს თავის სიმართლე აქვს. და როდესაც მე მეუბნება ანტიკა, რომ კაზუსი, ეს არის ორი სიმართლის დაჯახება, ორი საპირისპირო მოდელის დაჯახება, აი ანტიგონე ამის ყველაზე რეალური მაგალითი. და აქედან ჩანს, რომ გამითების პროცესი მაინც არის იდეალის მშვენიერების, მისი სულქმილების და ჰარმონიის, ანუ ერთიანი იდეალის დაღვრება. ორი საწინააღმდეგო ძალის შეჯახება და დისონანსისა და დაპირისპირების მდგომარეობაში მოყვანა. ტრაგედია არ შედგება, თუ ეს ორი საწყისი არ არის. და აი აქ გვაძლევს სწორედ ჰეგელი იმ უცნაურ შედეგს, რომ დადებითი გმირი აუცილებლად გამწირულია და უნდა მოკვდეს. ეხლა რა ხდება ჩვენ თანამედროვეობაში? მე აი ამ მითებზე დაკვირვებით ძალიან მომინდა იმ მითების ახსნა
რაც ჩვენი კომპოზიტორების ირგვლივ იქნება. ამ მითოლოგიაში საქართველო არ არის გამონაკლისი. და აი ამ ზოგად წვილში, ვთქვათ, სამსონის გველზე მინდიას ჩნდება. ორივე შემთხვევაში ეს არის იდეა, რომ ერთ ადამიანზე არ შეიძლება იყოს ქვეყანა დამოკიდებული. იმდე როგორც კი მინდიამ დაკარგა უნარი, დაიღუპა სოფელი, ვეღარ გაიგო როდის წვიმს, როდის მოდის მგელი და ასე შემდეგ. როგორც კი დაიღუპა სამსონი, ანუ დაკარგა ეს ძალა, ისრაელი იმ წუთში დაიპყრო ფილისტიმელებმა. აი ეს აკრძალვის თემის გვერდზე, რომ შენ არ უნდა თქვა, აი ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, აი ამ რაც აახლოვებს მინდიასა და სამსონს. Ну თითქოს შეუძლებელია მათი დაპირისპირება, მაგრამ რეალურად საფუძველი, ეთიკური საფუძველი ერთია. შენ არაკაცკლა, შენ თმა არ შეიჭრა. მაგრამ ორივე შემთხვევაში მე შენ გატლები მითი, რომ შენ შეგიძლია შენ ქვეყანას გამოადგე ამ შენი მითი და შენ შენი თმით. ვერცერთი ვერ ძლებს. და მასისა და პიროვნების კონფლიქტში ეხება ძალაუნება. მასა ზემოქმედებს მასზე და ქვეყანა იღუპება. რეალური შედეგი ესა. ეხლა როგორ ადამიანების ირგვლივ იქნება უამრავი კომპოზიტორი სამყაროში, უამრავი ხელოვანია, მაგრამ მითები იქნება ერთეულების ირგვლივ. უკვე მე-17 საუკუნიდან მოყოლებული ადამიანს მანდამაინც არ ჯერა, რომ ეხა ზემოდან ზევსი კარნახობს, რა უნდა გავაკეთო, ან ანგელოზი მოფრინდება და რაღაცას მეტყვის. მაგრამ აი სწორედ ეს პერიოდი ადასტურებს, რომ ადამიანებს სურვილი, რომ ამათ მიაწერონ რაღაცა ზე ფაქტორები მაინც აქვს. და აღმოჩნდება, რომ ეს ადამიანის სურვილი კი არ არის, ეს კოდირებული სურვილი. ეხლა ამის ყველაზე ნათელი მაგალითი ჩემთვის პირველად იყო ბახი. მან რა საქმეები არ იცოდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ აქ ფოტოები და ამიტომ აი ეს უნდა დაინახოთ ჯვარი. ეს არის გრავიურა იმდროინდელი. არა ბახის ზოინდელი, მაგრამ დაახლოებით ბახის ზოინდელი. ეხლა რა პრობლემაა ბახთან? ბახი თავის ეპოქაში არავინ არ იცის. იცის, რომ 6 ნაწარმოები დაიბეჭდა პაპარა, არავინ არ იცის, რას აკეთებს ეს კაცი, იმიტომ რომ რაღაც დერვიშვილები ყავს იმათთვის რაღაცას წეს, არ არის საინტერესო მოდელი მათთვის. არ არის იმ ეპოქის შესატყვისად მოღვაწე. მაგრამ საბჭო სხვანაირად ფიქრობს. სხვანაირად ფიქრობს და უცებ რაღაცას თავში აზავ, მოდის, რომ ბახი ეს არის წყარო. წყარო ასოცირდება წმინდა წყალთან. Ну, если ჩვენ შეიძლება ნებისმიერი რაღაცა თარგმნათ, ამიტომ ამას უნდა ქონდეს კიდევ რაღაცა დასწრული. და ბახი მეაგნებს, რომ მისი გვარი ეს არის ჯვარი. ესე იგი, სი ბემოლ, სი ბეკა, ლა დო ტერციაში. გამოდის ჯვარი. და რეალურად გამოდის, რომ ბახის კოდირებული ლექსიკური თუ მუსიკალური სიმბოლო ეს არის წმინდა ჯვარი. მანამდე იყვნენ ბახი მუსიკოსები, მერე იყვნენ ბახი მუსიკოსები, მაგრამ ეს აღმოჩნდა ბახის პრეროგატივა. იოჰან სებასტიან ბახის პრეროგატივა. და მივიღეთ ჩვენ უკვე რაღაცა ელემენტი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ავაგოთ, დავიწყოთ მითოსი ბახის ირგვლივ. მეორე მომენტი, ეს არის, ვთქვათ,
და იწება აი ეს უკვე აპრილში გეუბნება რომ ახალშელება დაიკავოს. ზედა ძალები გეუბნებია რომ ამას ვეღაცა მიაგნებს და მოდის მენდელსონი და თავის ბებიის წყალობით იგებს რომ ესეთი გენიალური კომპოზიტორი არსებობს. და ბახი ხდება ჩვენ. მეორე მომენტი ეს გახლავთ ჯუზეპე ვერდი. ვერდი ისე მისი გვარის ფორმულით. იმიტომ რომ აი ეს ანუ აბრევიატურა VLDI თავის წერტილებით. ეს არის იტალიის რევოლუციის სიმბოლო. Ну, а я хотел сказать, что да, აი ეს ემანუელი ეს იყო შემოკლებული, ну, თქვათ ესე. Да, ამიტომ, ოდესაც დაიძახეს ვივა ვერდი, მასა გადაწყვიტა, რომ ეს არის ჯუზეპე ვერდი. არა, ემანუელი, არამედ ჯუზეპე ვერდი, იმიტომ რომ ამ დროს ის უკვე ავტორი იყო, მას ჰქონდა უკვე მუსიკალური და აღიარება კი დასტური იმისი, რომ შენ შეიძლება ვერდი გაიგებო პოლიტიკასთან. ეს იყო უკვე დაწერილია ნაბუქო და უკვე შეიქმნა მითი, რომ ესე იგი ნაბუქოს გუნდი იმდენად შთამბეჭდავი იყო, რომ პრემიერაზე წამოდგა მთელი დარბაზი და მღეროდა. Ну, კვლევარები ადასტურებენ, რომ ეს ასეთი ფაქტი არ მომხდარა. აი ამას უკვე აღარ აღნიშნავ. ეს არის უკვე მითი, რომელიც განაპირობა ვერდი. და დღეს როგორც ლუელი ვივა ვერდი, ასევე აი ეს მონების გუნდი სრულიად იდენტიფიცირებულია იტალიურ ერთთან. იმიტომ რომ არავინა დაიწყებს იმაზე ფიქრს, ემანუელი ვინ არის. ეს მის ვივა ვერდი, მისთვის ეს ჯუზეპე ვერდია და იმ წუთში მის ცნობიერებაში ამოდის აი ეს მონების გუნდი. იმიტომ რომ ყველასთვის არავინ არ იცის მასაში რა არის იტალიის ჰიმნი. მისთვის აი ეს გუნდი იდენტიფიკაციას ახდენს იტალიასთან. და ამიტომ მე უკვე ვიწყებ რაღაცების შეთხზვას ამის ირგვლივ, რომ პრემიერაზე ყველა წამოდგა და მღეროდა, რომ ესე იგი ვერდი იყო რევოლუციონერი, თუმცა ისტორიულად გინდება, რომ ეს არათან რევოლუციონერი იყო, პარიში იჯდა და სხვათვისა კანტატაც კი მისდევდა გერმანელ კანცლერს და მიუძღვდა, თუმცა მერე მთლიანად ამოიღო ეს ნაწარმოები თავისი რაღაცაი. ამ ამდენად და მე უამრავი მასალა იმაზე, როგორი იყო ვერდი რევოლუციონერი. მე ამიტომ მკითხავდი მთავრობას, რომ აი ვერდიმ ასეთი რაღაცა გააკეთა და თქვენ კიდევ მას არ უწყობთ ხელს და ვერდი ვერ მუშაობს, იმიტომ რომ არ აქვს შესაძლებლობა და თქვენ მას არ აფინანსებთ. ესეც ყველაფერი მითი იყო. იმიტომ რომ ვერდის ყოველთვის წყალობდნენ და ეს არის პერიოდი, როდესაც ვენეციაში უკვე 11 საოპერო თეატრია, 11 საოპერო თეატრში იქმნება ვერდი, ესე იგი მას უზარმაზარი შემოსავალია. მერე არის ესეთი მითი, რომ ვერდის ოპერებზე ვიღაცას მოქონდა კვერცხი, ვიღაცას მოქონდა ქათამი, ოღონ აი ეს ნატურა, რადგან ფული არ ქონდა, ოღონ ვერდი მოესმინა და აი თავის ასე ვთქვათ მოპოვებულ
იმას ცვლიდა, ნატურალურად ცვლიდა ბილეთში. ადამიანისთვის ეს მართალია, თქვილია, მაგრამ აი ეს უკვე ვერდის ეწერება ყველაფერი. Ну, უკვე იმ მითოლოგიაზე, რომელიც ვაგნერს ეწერება, ну, ამაზე ხო უკვე მთელი ცალკე ეს არის საჭირო. იმიტომ რომ ეს იყო თვითონ ძალიან სკანდალური ადამიანი, თვითონ ძალიან ემოციური დაუნდობელი, მეორე მხრივ თქვა შეიძლება პირიქით ძალიან ბილი, ისეთი კონტრასტული რაღაცა ტალღებია მის ცხოვრებაში. მაგრამ ეს მითი ერთადერთი ასეც მაინც მინდა გავამახვილო ვაგნერთან შედარებით, რომ ეს მითი ვაგნერის ირგვლივ შექმნა მაინც ლუდვიგმა. ბადმა? ხო, ნუ ესე იგი გუზარმაზარი სასახლე, მთელი სასახლე მორთო. ინტერიერი, ეს იყო ვაგნერის ოპერები და განსაკუთრებით ლოენგრინი. მე ამიცით ახლა ეს მართალია თუ არა, მაგრამ ირდა საზოგადოება და უთხრა, რომ ამ ვაგნერი ან გერმანია, ან იმპერია და იმანა თქვა ვაგნერიო და დათმო თავისი ტახტი. მე თავი მოიკლა და უკვე შეკვეთილი ქონდა ხანდაკება, ესე იგი ლოენგრინის დეტალი ყოფილიყო აუცილებლად მის საფლავზე, ეს აღორი ტალღის შეერთება და ნუ თუ ყოფილიხარ მიუნხენში და იქ ეს საოცრება მარტო რაღაც უცებელ ამომდგარი და მოუკიდებლად ძალიან უჩვეულო ჯგეფ. აი ეს გამითოლოგებას ძალიან შეუწყო ხელი ლუდვიგმა განსაკუთრებით ბაიროითის თეატრის შექმნით. თითქოს ბაიროითის თეატრი, ნუ ჩვეულებრივი თეატრია და რატო უნდა იყოს? არა, აქ მე უკვე დაიწყო ძებნა მე იმ წუთში, რატო, ვისთვის, როგორ, ყველას თავისი ვერსია ჰქონდა. და აი ამ ვერსიების სიმრავლე შექმნა განუზომელი ინტერესი ვაგნერი პიროვნების მიმართ. აი მითით შეკრულმა ადამიანმა. და აი ყოველი ამის ფონზე რასაკვირველია, ამოტივტივდება მაინც მოცარტი. ამოტივტივდება მოცარტი იმიტომ, რომ დღეს მე მეუბნებია, რომ მოცარტი კურნავს აუტიზმს. და რომ ჩვენ ამერიკაში აი გაჩავატარეთ ასეთი ექსპერიმენტი, ორი ჯგუფი ავიღეთ, ერთ ჯგუფში კლასიკას რასმე მინებით, მაღალ მუსიკას, და მეორე ჯგუფში მოცარტს. აქ იყო შედეგი, იქ შედეგი არ იყო. ამაზე წამოვიდა საწინააღმდეგო აზრი, რომ ეს უბრალოდ ევროპულ კულტურაში, აზიურზე ეს არ გავრცელდება. მაშინ თურქეთში ჩააყარეს ექსპერიმენტი. ორი ჯგუფი აიყვანეს აუტისტების, ერთს ასმენინებენ მოცარტს, მეორეს თურქულ მუსიკას. მოცარტმა აქაც გაიმარჯვა. არ ვიცი გაიმარჯვა თუ არა, უნდათ რომ გაიმარჯვოს. და ეს ხდება დღეს. და ჩვენ უკვე გვაქვს უამრავი მითი, რომ მოცარტს ღმერთი აწერინებდა. აი როგორც რაღაცა ზეციურმა განგებამ, ასტრალურმა განგებამ დაამთვრია ბახის მონოგრამა თავისი წმინდა ჯვრით და მისი სულიერი სამყარო, როგორც განგებამ დაამთვია ვერდისთან, ვივა ვერდი პოლიტიკური და ვივა ვერდი მუსიკალური, ეს პირდაპირ ესეთი ძალიან ცოტაა მოცარტისთვის. მოცარტთან უკვე ჩვენ სულიად სხვა პრობლემები გვაქვს და ის გვაძლევს საშუალებას იმდენად განმაზოგადოთ მოცარტი, მითოლოგიის დონეზე შევქნა სულ ყოფილი მოდელი პრობლემის, რომელიც ნებისმიერ ეპოქას მიესადაგება, ისე როგორც კრეტა-მიკენური მითოლოგია, ისე როგორც ბიბლიური მითები. იმიტომ რომ ეს არის სულ ყოფილი მოდელი. რაში არის სულ ყოფილი?
არა კონცერტების ავტორი, არა სიმფონიების ავტორი, არა ოპერების ავტორი. არამედ ფენომენი მოცავდა. აი ეს ფენომენი მე უნდა ვაჩვენო არა კარგი მუსიკით, არამედ უჩვეულო სიტუაციით. აი ჩემთვის ასეთი მოვლენა აღმოჩნდა ფოლმანის ამადეუსი. როდესაც მე სტუდენტებს ვიკითხები ამადეუსი მოცარტზეა თუ სალიერიზე, მე ფოლმანი ყოფილიყო მეთქი, მე სალიერის დავარქმევი, მაგრამ კიდე კარგი არ ვარ ფოლმანი, ხო? და მან დაარქვა ამადეუსი. რატომ ამადეუსი? რატომ არა მოცარტი, არა ვოლფგანგი, არამედ ამადეუსი? იმიტომ რომ მან უკვე ჩადო მითოსის ფუნქცია სწორედ ბერძნული მოდელით გვარის. უკვე მიმანიშა ამითი, რომ მე არ ვლაპარაკობ მოცარტზე, მე ვლაპარაკობ მოდელზე, სულ ყოფილ მოდელზე. და თქვენ თუ შეგიძლიათ ეს წაიკითხეთ, ისევე თუ შეგიძლიათ წაიკითხოთ მითი. იმიტომ რომ მითი ხო არ არის ზღაპარია რა. და უკვე მაჩვენებს აი ამას. აი აქ კინო არის უმაღლეს, კინო გამოსახულება არის უმაღლეს წერილზე. იმიტომ რომ ის ფელა მითოს მიჩვენებს და მიჩვენებს ძალიან მოკლე გზით. უკვე პირველივე შეპირისპირება ეხლა გაჩვენეთ, ნუ ყველას გავსოთ ალბათ ფილმი, ხო? უკვე პირველივე შეპირისპირება მოცარტის და სალიერის. ეს არის ბავშვო. მოცარტი უკრავს, მამას ავლის, დადის გასტროლებზე, ამ მისი მამა დგას და იხშობა საჭმელში. მე რავიცი ხო, სალიერის მამა მართლა დაიხშო, ესე თუ არა. მაგრამ ეს არის კინო ხერხი, როდესაც ორი სამყარო უპირისპირდება ერთმანეთს. რა ესწრებს ამ სამყაროს? ძალადობა. მოცარტის მამა ისეთივე მოდალადია მოცარტზე, როგორი მოდალადის არის სალიერის მამა. ოღონდ ის ღრმუცელა და სალიერიში გენეტიკურად გადავიდა, უნდა გადავიდეს ეს ღრმუცელობა, იმიტომ რომ ტყუილა ფოლმანი ამიჩვენებდა ამას და მოცარტი უნდა სულიერი გახდეს. და მოდის მეორე კადრი, ეს არის ეკლესია. როდესაც ხვრინავს სალიერის მამა. სულდება მესა და ეს ხრინავს. უკვე მომზადებულია ის მაგისი საჭმლი დახშობის სცენა. იმიტომ რომ რადგან ეკლესიაში ხრინავს, აი ესეთ მუსიკას ვერ უსმენს. და ეს ვედრება, რომ ღმერთ როდისმე დამაწერინე ასეთი მუსიკო, პატარა ბიჭი და ეს ხრინავს ამას. აი კინო საშუალებით, უმოკლესი კადრებით უკვე მომცა მე რეალური მითოსი. იმიტომ რომ მე არ ვიცი ეს მართალია თუ ტყუილი, მაგრამ მომცა ორი პრობლემის შეპირისპირება. ო, კაზუსი, რომელზეც დგას მითი. და იწყება ამის განვითარება. იწყება ამის განვითარება და უნდა მე დავინახო სალიერიში გადავიდა მამის სიმსუნაგე. ის ძალიან მდიდარია, ძალიან შეძლებულია და პირველად უნდა მოისმინოს ვენაცა მოცარტი. მაგრამ ამ დროს ბუმბულებიანი რაღაცა ტორტები და საჭმელები მიაქვს სადღაც ოთახში. ამას გონება ებინდება და პირდაპირ მიყვება ამ საჭმელებს. შედის ოთახში და დეითმეს და ტოტიდან იპარავს შოკოლადს. თვითონ ხა თბილისელი მათხოვარი იყოს. იპარავს ამ შოკოლადს და
უცებ ვერაცა ბიჭი შემოვის, ვერაცა გოგოსთან ეთამაშება სიყვარულს, რაღაცა საწოლის ქვეშ მიძვებიან, გამოცნობას თამაშობენ, აი, და უცებ იგებს ეს არ მოცავ. ერთი კადრით, აი ამ პარალელურ ხაზებს, ამ პარალელურ დრამატურგიას, ფერმანი ერთი ხაზით აკეთებ. ორი პარალელური ხაზით ერთ პატარა კადრში აქცევს. და მოცარტი გაალბის ჩემი მუსიკა ისმის, გაალბის ეს თვა აფუძული და მანამდები უკვე ჩვენ ხედავთ ამეს ივასთმის, როგორ ერთობა ამ თავის პარიკით. და მიდის უკვე ხება პულთან, მაგრამ უკვე იცისო განწირულია. არ მოუნდა ფორმას იმ ტრადიციული მეთოდით და კონფლიქტის ჩამოყალიბება მოცარტსა და არქიეპისკოპოს შორის, რომელიც ცნობილია. ამიტომ არქიეპისკოპოსი იმას ეუბნება, იმას კი არ ეუბნება, რომ შენი ნაწარმოები ძალიან თამამია. ეუბნება შენ როგორ დაიგვიანია, და ეხო წაბდანდი. ეუბნება შენ მონახავ ჩვენ. სიტყვა მონასარეუნება, მაგრამ შენ ახალ ვალდებული ჩემი მომსახურე პერსონალი ხარ და რასაც მე გეტყვის უნდა გააკეთო. ნუ ეს ცნობილია, რომ კარის ჯახუნით გადის მოცარტი და მას კიბეს გაგოლებენ, მაგრამ ფორმანი სხვა სცენას გვაძლევს და ალბათ ყველას გახსოვს ის სცენა, როდესაც გადის იქიდან და იქ შეკრებილი ხალხი ტაშს უკრავს და ну ражестцас ну камуняшес укетерс архиепископос ეს უკვე იმის ანიშნებელია რომ მან უნდა დაფოვოს ეს და წავიდეს და მოდის შემდეგი მითი უნდა გამოჩდეს მოძალადე мама ეხა უკვე სალიერის მამა აღარ აინტერესებს, იმიტომ რომ სალიერი თვითონ ჩამოყალიბდა სუნაკ მოძალადედ. და ნუ ის სცენაც ალბათ გახსოვთ, როგორ გვიჩვენებს რა განსხვავებაა სალიერისა და მოცას ჩვენს. სალიერი ქმნის ჰიმნს, რომელსაც დიდხანს ეჯახირება კანცლერი, რაღაცას უკრავს, არ გამოდის, მერე კიდე უკრავს და შემოდის მოცარტი და უკვე ვიციო ეგრაც არისო და ჩვენი ცოტნე მაგონება თავში მაქვს ეს ყველაფერი უჩდება და პირდაპირ ფიგაროამდე მიდის აი ამ იმპროვიზაციით. და აი აქ უკვე რეალური პრობლემა ჩდება, ანტიკური პრობლემა ჩდება. განსხვავება ნიჭიერებასა და გენიალობას შორის. განსხვავება ადამიანსა და ზეადამიანს შორის. აი ამ სცენით მე მან მიჩვენა, მე კი არა და სალიერის უჩვენა, რომ ის მხოლოდ ნიჭიერია. აი ესეთი კომპოზიცია შეიძლება შექმნას და მოცარტი გენიოსია. იმიტომ რომ აი ამ მარტივი კომპოზიციისაგან აი შეიძლება დაბადოს. ის შეიძლება განავითაროს. თანხიალურია, თან იცინის, თან არავითარი კომპლექსი არ აქვს. და თან გსუგზნობ ეს სიცილიც კომპლექსისა. რომ ეს არ არის ჩვენი სიცილი, ეს არის რაღაც ნერვიული, ცნობილი მოცარტის სიცილი. და მიდის ეს მითოლოგიური ფაქტორები უნდა განვითარდეს. უკვე დავინახეთ, რომ მოცარტი არის გენიოსი, ეს არის ნიჭიერი. მაგრამ ეხლა მე მჭირდება, რომ მოცარტი იყოს კიდე ღვთისაგან ხელდასმული. მარტო გენიალობა მე არ მაწყობს მითში. ის უნდა იყოს ღვთისაგან ხელდასმული.
და ხოლმე აქაც გამოსავალს პოულობს, ეს არის უშეცდომო პატიტურები. როდესაც ცოლს მოაქვს მასთან პატიტურები და უნდა შეუძლებელია ეს ორიგინალი იყოს. რომ ღმერთი აწერინებს, იმიტომ რომ თუ ამხელა პატიტურები იწერება უშეცდომოდ, ეს ეგ ღმერთი აწერინებს. და აი ასე შემოყავს ეს ზეგუნებრივი ძალა. და უკვე რეალურად ანტიკურ მითოლოგიასთან კავშირი მიდის უკვე რეალურად. სადაც უკვე მესამე განზომილება, ფესკმელი, ზესკმელი, უკვე ზესკმელი შემოდის. დედამიწაზე, ანუ იქიდან კალმახი. და ჩვენ ამას ყოველთვის ვამბობთ, ხო ვიღაც არის, ღმერთი აწერინებს ამას, ძალშიად გვითქვამს, მაგრამ მოცარტი ამას ამართლებს. იმიტომ რომ რეალურად მის პატრიკულებში პატრიკულებს შეცდომა, როგორც მე გავიკითხე ამ ორიგინალების მცოდნეებისაგან, მაგრამ ეს ასეა თუ არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ფორმალმა უკვე შემოიტანა მითი, აი ასეთი, ეს უშეცდომოც არის. გადაუსწორებლად, რა? ბატონო, ხო, ასეთი შეცდომა არა. და ეს გიჟდება რაღაცა და აი აქ კიდევ ერთი პლასტი შემოდის, აი უკვე ორი სიმართლის, მითოლოგიური ორი სიმართლის. მაგრამ ეს აი გაორება თვითონ სანიერში. მას არ მოუკავს მოცარტი, არ მოუწამს მოცარტი ნამდვილად. მაგრამ სიამოვნებით მოკლავთ. იმიტომ რომ მისი კრახი არის მოცარტი. ყველა ისე ვადიდებს, მაგრამ მან ხო იცის, რომ ის არის ნამდვილი. რატომ? იმიტომ რომ აქ უკვე შემოდის განსწავლულობის სიმართლე. აი სალიერი განსწავლული თვალსაზრისით მოცარტის სიმაღლეზე. იმიტომ ერთადერთი მან დაინახა მოცარტი რა არის. ეხლა როგორ მიჩვენებს ამას მის ფორმალი? ერთი მხრივ მაღალ საზოგადოებაში, რომელიც ვერაფერს ვერ იგებს ამ მოცარტისაგან, მეორე მხრივ უკვე სახალხო თეატრში, რომელსაც მოცარტის ლაზღანდარობა მოწონს. კაცოთი რაღაცებს უკავს, ხო, ფეხები ზევი, თვალე მაკრული, მთვალია რაღაცა და ეს ლამაზი მელოდიები მოწონს. მოცარტს გრძნობს მარტო სალიერი, რომელიც გაშეშებული ზის იმ თავის ლოჟაში, იმიტომ რომ მარტო მან იცის ესა გენიალობა, ეს ჯადოსნური ფეით. და ეს ჯადოსნური ფლეიტა უკვე უნდა გადაიზარდოს კიდევ უფრო ძლიერ მითში. ანუ მოცარტის ასის გამოვლენაში. რომელსაც რომელთანაც შეხება არ აქვს სალიერის. და ჩვენ წინაშე ის სცენა, როდესაც ცოლი ეჩქუბება მოცარტს, აღარ შეუძლია ისევეს მინდიას არა კაცო რადო შენი ის არის ცხოველის გაფრთხილება შიან ბავშვებს ცივად ბავშვებს წადი ნადი მოკალი შეშამოიტანე ესე ეჩუბება ცოლი მოცარტს შეუძლებელია ესე ცხოვრება არ შეიძლება ნუ ითხოს ქმრისაგან ქმრობას და მოცარტი ასტალში გასული საჩეულია იყო კონსტანცას ქმარ. და აი ეს უნდა მიჩვენოს ახლა ფორმად. და რატომ არის გენიოსი ფორმა? ჩართავს სინებს. კონსტანცა შეეცოდა, იმიტომ რომ მოცარტს მაინც უყვება მოლოდინი ეს თავისი კონსტანცა. შეეცოდა და შემოიყვანა სინები. და ამას აქ პრობლემა, რა ეს იდებება, როდესაც ჯადოსნური ფლეიტანი დასაწერი და ღამის დედოფლის არიას ვერ წერს. აი რაღაცა ის აქ, მუხლუჭი და ამაზე ფიქრობს. აი როგორ გენიალური, თუ მე არის ესე იგი ეს კინო შედევრია მემნონი, ხო? როდესაც ჩხუბობს ეს სიდედრე და ყველაზე მაღალ ხმაზე რომ ხივის და
აჯდება დედოფლის არის ყველაზე მაღალი ნოტი და მიდის მერე ეს გენიალური მუსიკა. Ну, შეიძლება ხა ეს პროფესი ჩავსთო აქ ამოწერი, მაგრამ ყველა კარგად ისით ეს და დიდხანს არ და ბოლოში შეგვიძლია რამდენიმე ბოლოს. ხო, სიამოვნებით. მე თქვენ გიფრთხილდებით და თქვენ სიამოვნებით. ესე აი ეს უბრალოდ აი ნამდვილი შედევრი, არამარტო კინო შედევრი, არა სიმბოლიკის გამითოსების შედევრი. რომ ხელოვნება ისეთი რაღაცა არის, ინსპირაცია საიდან მოდის, ვერასოდეს ვერ გაი. ეს დაღებული პირი და უკვე აი რამდენი წახნაგი შემოვიდა მითში, ისევე როგორც შემოვიდოდა ანტონიოს და კლეოპატრაში, როგორც შემოვიდოდა ოიდიპოსში, და ეს ყველა ერთმნიშვნელოვანი დედა შეირთო ცოლა, გაიგო, მე ესე ხო არა, ესე აგვიყვება ფორმა. აი მითოსის პრინციპებს მიყვება და სულ თითო შტრიხი შემოა. ყოველ კადრში გამდიდრდე. არა სიუჟეტში, არამედ კადრით გამდიდრდე. და აი ამის შემდეგ სალიერი, რომელიც მოსამსახურეს შეუგზავნის ამას, დაწმუნდესო, მართლა არ აქვს შავი მოცავს, მართლა პირდაპირ თეთრად წერს. და ამ მოსამსახურეს აღარ შეუძლია აღარც მოცარტის ატანა, აღარც კონსტანცას ატანა, აღარც მისი არაფერი არ აინტერესებს ეს მუსიკა. და ეუბნება, ოღონდ ნაკედან გამანთავისუფლე და არაფერი არ შედი, კი, ნამდვილად ეს. და შეარდებს ამ ნოტებს, აი და დერიმეტებს. დასაწყავად ვერიმეტებს, იმიტომ რომ აი გენიოსი არის, ისის. მისი მტერია იმიტომ აჩვენა, რომ შემინახა, შენახა ჩვეულებრივი ნიჭიერი კაცი. და აი ეს ჭიდილი გენიოსის და ნიჭის აი წარმოუდგენლად და არ გაკეთებული, აი სწორედ კინო ხერხებით, არანაირი ტექსტუალური დახმარება. და ნელ-ნელა ეს მითი იკრიბება, იკრიბება. მოცარტი უკვე ძალიან ცუდად არის და აქ უკვე ცოცხლდება კიდევ ერთი დეტალი, რომელიც თითქოს დაგვარიცხდა. ეს არის ორსახოვანი ნიღაბი, შავი ნიღაბი. ორსახოვანი ნიღაბი, რომელიც დაახურა პირველად ჩამოსულ ვენაში მამას და წაიყვანა კალნავაზე. უცებ ეს ორმსახოვანი ნიღაბი ცოცხლდება და შემოდის როგორც დამკვეთი ექვილების. შემოდის როგორც დამკვეთი ექვილების და ეუბნება, რომ აი ნახე რამდენი ფული მე დაწერ ექვილებს მოცემა და წერა. მოცარტი თავდება. და ეს რეკვიემი უნდა იყოს ანონიმური. არავინ არ უნდა იცოდესო ეს მოცარტის რეკვიემი. და ფორმას ისევ შემოყავს განგება, როგორც მოხდა მართლაც. ანუ მოცარტი კვდება ამ რეკვიემის დაწერისას. და ფაქტიურად ყველა გზა იკეტება იმისათვის, რომ დაიმალოს მისი ავტორი. აი ეს არის უკვე მითოსის ის ბოლო ხაზი, როდესაც იკრიბება ყველა კომპონენტი. ისაც მითოსისთვის დამახასიათებელია. იკრიბება სახალხო თეატრი, რომელიც როდის ნახოს მოცარტს აჭრის, იკრიბება რეალურად ზუსმაიერი, მაგრამ ამ შემთხვევაში სალიერი, რომელსაც უნდა რაც შეიძლება, როგორმე მიაღწიოსო დამთავრდეს ეს რეკვიემი. მოძალადე, იმიტომ რომ ეს ესე ცუდად არის და ეს მაინც აიძულებს, რომ
და შენ არიცი, მიდიხარ უკვე აი ამ ორგანიზომილებამდე. ძალიან ცუდად იქცევა, თუ ძალიან კარგად იქცევა. სუბიექტურად მოცალტისთვის ის ცუდად იქცევა, მაგრამ კაცობრიობისთვის კარგად იქცევა, იმიტომ რომ მან ძალიან დიდი ნაწილი, აი ამ ძალადობით ძალიან დიდი ნაწილი შემოგვინახა ექვიემის. და თუ სამი ნაწილი დარჩა დასამთავრებელი, დარჩებოდა ნახევარზე მეტი. აი, უკვე აი ეს მითოსულ ფინალში, აი ეს და აი ნარჩევანის მომენტი. და ისევ ნერვებს გიშლის ეს კაცი. რას დაძლევს, რა უნდა მოცარტის განმარა, თან სულ სიმპატიით ახალ მის მიმართ, იმიტომ რომ ის გაჩვენებს მოცარტს. და ეს ყველაფერი თავში არის მოცარტ. იმიტომ რომ მოცარტის სიკვდილით დაგიჟებულა სალიერი. როდესაც დაინახა ეს გენიოსი წავიდა ამ ცხოვრებიდან, გამოიჭრა ყელი და სანიჟეჩი. სანიჟეჩია, მაგრამ აბსოლუტურ ჭკუაზე. და გახსოვთ ესენი რაფონზე მიჩვენებს, ეს აკაცაში მე ავამყოფები ნაზვიანეს ვიდაპი, ნამდვილი გლუკის ჯოჯოხეთია, ალკოლფებსის როგორც გინდა. უცებ ეს სალიერთან, ეს სალიერთან მოდის, ნუ სინათლის სხივი პადრე. ნუ როგორ ისახიაქ სინათლის სხივი პირდაპირ ამ სიტუაციაში, როგორ უნდა შეარჩიო ასეთი მსახიობი, როგორ უნდა მოგივიდეს თავში აზრად, რომ აი ასეთი მსახიობი შეარჩიო, რომ მოვიდეს პადრე აღსავლელი სასახლეში. არა ის კი არა მოხუცი, რაღაცა შავი კი არაცია, არა თეთრებში გამოწყობილი სუფთა ფურცელი. და აი უკვე ყველაფერს ამას, მოცარტის გამითოსების პროცესს, ყვებას არ მოიყოლა. და მას არ მოეყოლა ეს, მე ეს მითი არ მეწონდა. აი ეს გააკეთა ფორმა. და ამიტომ ამ ფილმის ღირსება ჩემთვის ის კი არ არის, რომ მოცარტის მუსიკა მომწონს, არამედ არის ის, რომ ხელოვნების პრობლემა დააყენა პირდაპირ აი რუსები რომელმა ვიდროულ. ხელოვანი ვერ იქნება მონა ცხოვრების. ხელოვანი უნდა იყოს აუცილებლად თავისუფალი. თუ მას ოჭავს ნებისმიერი ძალა, თუნდაც სიკეთის ძალა, როგორიც არის თქვათ, მოცარტის მამა, რომელსაც უნდა რომ კარგად ისწავლოს მისმა შვილმა, როგორიც არის თუნდაც ძმა ბეთჰოვენი ბახის, რომელიც არაძლევს იმას საშუალებას თავისუფალი კომპოზიციების მოსმენის, იმიტომ რომ კონტრაპუნქტი კარგად ისწავლოს. აი სად არის ეს ხმალი, უკვე არამდე არიცის. აი ამისთვის არის ჩემი აზრით ეს მითი შექმნილი მოცარტზე. რომ ეს ხმალი არავინ არიცის სად არის, არავინ არიცის ძალადობას რა მოქმს. და აი ეს სიმბოლო ძალადობის ორი ორსახეობა. აი სწორედ ეს ორპლანიანობა, აი ეს მითოსური ორი საპირისპირო კაზუსი, საპირისპირო პრობლემაზე აგებული კაზუსი უკვე ერთი წავუს ორდე, კომუს ორდეთი მოქცა ფორმა. და აი ეს ფინალში უკვე მოცარტის დასაფლავება, რაღაც იცი, ესეც რაღაცა მისტიკაა.
Having eyes is hamukta. Having eyes is matla. Imit or the asaparis is avati ko. Taeshi no dati impacts is gautselevis. To imit or the shuli zeyes. Is it umame? Kmela peri memumat. I know what's going to say. Me, my whole Mozart is biographia, biograph much. The I is kind of a way for mama. Swagan city river massas of the house. Swagan sulabs, I am only has a ship in this river, is I am Sinatra. Madame Alice Sinatra. Is I am city or to our house, and I am usa to what you can never last. In the Swanella, that's it. Da quelle მნიშვნელოვანი რაც არის მან არ გაწია სალიე. Დაი ამ ტრაგედიაში და უცებ ტრაგედიამდე მიდიხარ. Დაი ამ ტრაგედიაში მან სალიე მოცატამდე აიყვანა ინტელექტის და სინდისის თვალსაზრისით. Იქნებ ეს ჩემ ის არასტორი დამოკიდებულება, მაგრამ მე მგონია რომ მაინც სინდისის თვალსაზრისით. Იმიტომ რომ არ მოუკლავს მას მოცარტი, მაგრამ შინაგანად ხოს უკლავდა. ნეტაშენ არ დაბადებულიყავი, ნეტაშენ არ გაჩენილიყავი, ნეტ აი სულ ეს შული დახტოვნება მუდმივად პარალელურად ზდებდა მასთან. და ეს შული ვერაპატია თავის თავს. Და ჩათვალა რომ საკუთარი თავიც სიკვდილის ღირსია და არ უნდა მოკლეს ღირსი ხელით. მან თვითონ თავის თავს უნდა გასცეს პასუხი. ეს არ იყო სუიცი. ეს არ იყო აფექტი. და აი ამის შემდეგ კიდე უფრო მძაფრად არის ერთი დეტალი, რომელიც არის თქვენ გახსოვთ თუ არ გახსოვთ, მაგრამ ძალიან შეუმჩნევათ არის ესეთი. არავინარიც ის ამოხდა, ვერაც მოვიდა, სალიერი არ ჩანს და ორი მსახური. როგორი ორი მსახური ჰყავს სალიერის? ისეთი რევოლუციელები, როგორც თვითონაც. Кажут, ну, а там есть знакомые, где титон клеке. Да и все он вечер утонан. Уже гатлекили, матмия гатлекили нам. Ту нам схвали, ну, я сам. Ай, эс мудмили о сахонега, а мы же схвалим сами. Да, актив эти висари, а я мусахонный бистрис, დაპირისპირება, ესე გაკვეთილი მომხედალთან, რომელსაც ეტრფის სალიერი, მაგრამ ეს ღააკლია, იმდენად დაეცეს, რომ გამოუტყვეს ამ მომხედალს, თუმცა შესწირნებს თვალებში და მეორე წუთში მოცალტი, რომელიც პირდაპირ ესე ღიად მიხავს თავისი ფლირტი თავის საცოლესთან და სიდედრი ყველაფერი და აბსოლუტურად არ აქვს კომპლექსი. აი ყოველ ფეხის ნაბიჯზე ეს პარალელური ხაზები ივსება თითქოს მოცარტის სასარგებლოდ და ფინალში ჩემთვის პირადად სალიერის სასარგებლოდ, იმიტომ რომ მოცარტი ისედაც ვიცით რომ გენიოსი ეს სალიერი რატო დააბრა ეს ნეტა მოცარტი მოკდა მე შეთვის ვიქრო ხო არ მოუწავნავს და მე ახლა მის სტილი აღარ გახსოვს მოცარტი და მის სტილი სალიერის რომელ დააბრანეს და თურმე რა აი ეს არის ჩემთვის პროცესი როდესაც ჩვენ საშუალება გეძლება შენ თვალწინ შეექმნას მითი და ეს მითის ძალა იმდენად ძლიერია, ის ვისაც არ უსწავლია მუსიკა, არ გაუვლია მუსიკალური კურსი, მუსიკის ისტორიის კურსი და იმ
მისთვის მოცარტი და სალიერი ეს არის. მათ ასე იციან. ისე როგორც მე ოიდიპოსი ვიცი ისე როგორც სოფოკლემდან მიხარ. ნუ ცოტა შეიძლება შეუვიდიო ის რაც ილიადაშია. მაგრამ რეალურად მე მაინც სოფოკლეს მონავა. ევრიპიდეს მონავა. აი ეს არის მითისთვისება, რატომ ის, იმიტომ რომ ისინი განზოგადებულ ტიპაჟებს ქმნიან, რომელიც ყველა ეპოქას ერგება. და აი დასაწყისში ვთქვით ანტიგონეს მაგალითი, რომელიც ნუ რამდენი 80 მილიონი წლის შემდეგ თუ 1000 წლის შემდეგ ანუი აცოცხლებს და დღევანდელ დღეს მისახავს. არჩევანი ძმასა და სიცოცხლეს შორის. და ამ ყველაზე საინტერესო ის არის, მას სულია და ინტერეს, არა ინტერესებს, ეს ძმა დამნაშავეა თუ არა. მას სულია და ინტერეს, არა ინტერესებს, სასამართლო მართალია თუ არა, მან იცის, რომ ეს არის მისი ძმა და არა აქვს უფლება, რომ ის არ დამარხოს. არა აქვს უფლება ის მისცეს საჯიჯგნად, იმიტომ რომ ვეღარ აკრაიონს აი ამისი ეს არის აჩემება. დღეს ზუსტად იგივე მდგომარეობაში ცხოვრობ ჰეგელი, იგივე პერიოდში, იგივე სიტუაციაში ცხოვრობდა შუა საუკუნეები, იგივე იყო და როგორც წახვიდა ეს სულ იგივეა. და საბოლოო ჯამში მივდივართ იმ უკვე ფილოსოფიურ კანტისეულ და ბერძნულისეულ ფორმულამდე მასისა და პიროვნების კონფლიქტი. და რომ არ არსებობს სამყარო ამ კონფლიქტის გარეშე. რამდენის დემოკრატია არ უნდა ვიზახოთ, პიროვნება აუცილებლად გამოჩნდება, ვერას ახლა მე არ ვიცის, მაჟა რატო არის ოსეთში. მაგრამ მე რაში მაინტერესებს, რატო არის ფაქტია, რომ იმან გააკეთა პიროვნული ნაბიჯი გადადგა დღეს ჩემ თვალწინ. და მე ვარ მასა, რომელიც ვიწყებ ახლა ჯიჯგნას, ათო გადავიდა, მე ხელში სპეცნაზს შეუშვებ, მე ვეღარცა იმ... ეს უკვე მასის პრეროგატივაა. და ჩვენ თვალწინ, აი ეს მითები იქცევა, აი აქ უკვე ეს მითოსულობა არის აუცილებლად ამაზე რაღაცა იმისათვის, რომ ეს გამიტდეს, უნდა იყოს ზებუნებრივი ძალა. ეხლა ძალიან სასაცილო რაღაცას ვიტყვი, არ ვიცი ეს ლექციას ეკუთვნის თუ არა, მაგრამ ლენინზე მითები არ შექმნილა. მაგრამ სტალინზე მითები იქნება. ა? ლენინს უყვარდა ბავშვები. ხო, ნუ ეს... რატომ და აწერენ ზებუნებრივ ძალას? იმიტომ რომ წარმოუდგენელი რაღაცა მოხდა. ვიღაცა გოლდიჩი. ნუ აი ესე წაიკითხო ბიოგრაფია, ხო? ვიღაცა გოლელი, ბიჭი უსწავლელი, გაუნათლებელი, რაღაცა სემინარია კი გაიარა, მაგრამ ათეისტი რატომ იყოს გაუგებარია, თუ სემინარიაში ისწავლა, მე დაწეს ვაზგეებ შვილა კოკორი და ილია თავზე ხელს გადაუშვებს, რა კაი ბიჭი ხარ და მე უცად ხდება მონსტრი. აი აქ არის კიდევ მითოლოგიური საწყისის ორი მხარე. დადებითი და უარყოფითი გმირების გამითოსება. იმიტომ რომ მათო ზევსი მითოსი, მინოსის მითოსი, დრაკონის მითოსი. და ლენინმა ვერ მოასწრო ასე გადაეკონება. და ეს ჩამოყალიბდა ამდენი წლის განმავლობაში ისე დრაკონად, რომელიც ნუ არ ვიცი, ესე იგი რა ძალით დაეპატონა უზარმაზარ სივრცეს. პატარა მოვიდა ჩასული, როგორც ამბობს გიორგი ლეონიძე, რომ ამხელა
რუსეთი დაიმონა ისე, რომ დღემდე მანქანები მაგისის სურათებით დადიან ტრასებზე, დიდი მანქანა. იმდენად, რომ მითია თუ ტყუილია, მე არ ვიცი, ჩერჩილი ვერც ერთხელ ვერ მოახერხა, როგორც თვითონ წერს, ვერც ერთხელ ვერ მოახერხა, რომ არ წამოუდგეს ისე აკერტებდა ეს სტალინი ყველაფერს. და ეს უზვერტი თავისი კალასკიდანაც კი რაღაცას ინახავდა, თაფხურავდა. აი რატო არის ეს მითები, იმიტომ რომ დრაკონზეც არის მითები. აი ესე რომ გადაეფასწრები ამხელა ქვეყანას და შექმნი ესეთ საოცარ სამყაროს, ჩაკეტილ სამყაროს, როგორიც არის ნიკენის სამყარო. Ну, ძალამოებია ჩვენზეც იქნება მითები და ასაკვირველია ცუდი მითები. მაგრამ ძალის დემონსტრირებით. და ეს აისახა სპატაშორის, ესეც აისახა მუსიკაში. და აი აქ უკვე მივიდა ბოლო წერტილზე, ეს არის ფაუსტი. ეს არის ყველაზე უფრო ახლო მითი ჩვენთვის დროის განმავლობაში, იმიტომ რომ გოეთემ ძალიან ახლო მოიტანა ეს თემა მუსიკოსებისთვის, რომანტიკოსებისთვის ზოგადად და ჩვენთვისაც. აი ფაუსტი უკვე კრებითი ცნება ბიბლიური მითების და ანტიკური მითების. ანუ აქ არის აკრძალვის თემა, ვისით ეს აკრძალვის თემა, ხო, წამოშეჩერდი არ უნდა თქვა. აქ არის ქვესკნელის და ზესკნელის თემა, შენ შეგიძლია მიწაში ჩაყვიდე და ჩააყვე ფაუსტ და მეფისტოფელზე, შეგიძლია ზეცა შეაყვიდე და ვენერას გორჩი ინებირო. და შეიძლება ისე გამწარო გრეთხენი, როგორც გამწარა ფაუსტმა გრეთხენი, რომელიც აქცია აბსოლუტ ეს შუბერტის გენიალური სუფთა გოგონა, რომელიც ზის და ატრიალებს ჯარას და ოცნებობს, რომ ეხლა მოვა რაინდი თერცხლზე შემოსკუპლი და მოვიდა. აი ეს ფაუსტი, რომელმაც დაანგრია მთელი მისი სამყარო. მაგრამ თვითონ არ დაანგრია, მეჩიტოფელმა დაანგრია, მეჩიტოფელის საშუალებით, რომ მან სული გაყიდა. აი სულის გაყიდვა ანტიკურში ნაკლებად არის. ანტიკურ მითოლოგიაში სული ეშმაკს მიყიდო, ეს მაინც უფრო ბიბლიური თემაა, ვიდრე ანტიკური. და შეიძლება ამიტომაც გავხდა ფაუსტის თეა. ორფევსის სავით რაღაც. არა, ორფევსმა სული არ მიყიდა. ორფევს უთხრეს, რომ შენ, აი ჩვენ მოგვაჯადოვე შენი სიმღერით. შენ თუ შეგიძლია, რომ აი ეს ჯოჯოხეთის მაშხალები, რომელიც იცავენ, განსაცმენდეს ასევე მოხიბლო, ისინი შეგიშვებენ და შენ. მაგრამ რომ გამოიყვა, არ შეხედო ევრინიკეს. იქ არ არის ეს სულის მიყიდვის ამბავი. აი მე ვერ გავიხსენებ. ა? არა. ხო და აი შეიძლება თქვენ გაქვთ რომელიმე ის მე აი მე ვერ მივაგენი ანტიკურში, აი ეს სულის მიყიდვის პროცესი და ბიბლიურში არის. და ალბათ აი რომანტიზმისთვის იმიტომ გახდა ესეთი სალიე ფაუსტი ესეთი თემა. მაინც უფრო ახლო იყო ეს ეშმაკი სული რაღაცა ესა და აი ვერც ლისტი მოასვენა ამ თემამ, ვერც გუნო მოასვენა ამ თემამ, მაგრამ აქ უკვე მივიდა ინტერპრეტაციის საკითხთან და ეს ინტერპრეტაცია უკვე რომანტიზმის დროს ალბათ არის ის მომენტი, რომელიც არაკმაყოფილებს გლენკულს. იმიტომ რომ სიუჟეტზეა ორიენტირებული და არა
כל פרובלמה, על הסיכל מזה, על אמת הוא בלו סוג'ט זה, או לי, וגוס גודנוס, על האינטרסף סוגל, ותכה, ג'ו ג'ו חטי, אתה לא רוצה, אם עושה אינטרסף, סיכול לי, טרגדיה, תו דרמה, ובסת סיסילי מלאב תביא, ג'ו ג'ו חטי. נו, היה לי, כשם תורצים, מהעסף חדר, גם איתו סביס פרובלמה. ეს არის რეალური ფაქტი, რომელსაც ადამიანი, ადამიანთან კრებული იღებს თავის თავზე, კი ვამთავრებ ახლა, ადამიანთან კრებული იღებს თავის თავზე და მე უკვე აწეს უამრავ თვისებას და მათ შორის ზეძალებს ან ქვეძალებს.